მოგესალმებით მეგობრებო. დღეს აქ ვარ სახლში რა. ხო და ისაც არ გახსოვთ, აი ეს სახლი გვაქვს, აქ კონდიციონერია ჩართული. ახლა გავიდეთ ერთი გალით რა ხდება. ცოტა უნდა გავისეირნო, აქ რაღაცა ახალი გააკეთეს. მეგობრებო, აქ წინა დრო იყო რაღაცა მაღაზია დაიკეტა. ასევე აქაც რაღაცა მაღაზია იყო და დაიკეტა რა. მაღაზია მტკივნისაწველი იყო და დაიკეტა რა. ანუ ვერ გავიგე რა ის არის რა. წინათ მქონდა დავკეტეთ. ხო და ასეთი ქალაქი გვაქვს მეგობრებო და წვიმს რა რა იცი. ხო და რა ვიცი მეგობრებო. ესეთი ქალაქი გვაქვს და თუ არ ვცდები ჩემი მანქანა წყვეტს. მეგობრებო, ერთი წამი რაღაც პრობლემა. მეგობრებო, რაღაც პრობლემა იყო და აქაა ჩვენი მანქანა, ჩვენი ეშრეფის მანქანა. და კაი, არ გვინდა მანქანა იყოს. აი ამ მანქანას თუ ვჯდები. მეგობრებო, ცოტა რაღაცა ყალიბებია. გავიდეთ ქალაქში. აუ, არ იცი, აი აქაა გასასვლელი. რაღაც აქ მოქალაქეები და მოსახლეები არიან. მადით მეგობრებო, კარგად ვერ ხედავ და გებია რომ ფეხით გავიდე რა. ა და აქ ისინი არიან და აქ რაღაცა ქალაქი გვაქვს. აქ სოფელები არიან. აქ კიდე რაღაც შენობა დგას. მეგობრებო, ისიც რა რაღაცა ცოტა მომშივდა და სად მე ხო არ წავიდე ვფიქრობ და აი ეს რაღაცა ის გაიყვანეს და შეიძლება ამის გზაზე იყოს და მოდი დავჯდეთ ახლა მატარებელში და წავერდით, აბა, ელემ გზად შემხვდეს რამე. მოდი რა მატარებელი. წავერდით. აი მე მეგობრებო, თმაც მაქვს შესაჭრელი რა და დაიკეტა ის სამწუხაროდ და ვერ შევდივარ და ვერ შევიწვი. აქეთ მანქანები ქირავდება. სხვადასხვანაირი მანქანები, პოლიციის მანქანაც არის წითელი. და ასეთი მანქანებია რა. აქ ბულდოზერები ვითხარით უკვე. იქ რა ხდება? უკაცრავად. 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 ო. სადმე საჭმელი სადაც იყიდება ეგეთ რამე ხო არ იცით? არა, ჩვენ საშაურმა. უი, საშაურმე გაქვთ? მოვვალ ახლავე. რაღაც კლიენტი მოვიდა. მეგობრებო, აქ საშაურმე ყოფილა და მეტად რაც მიჭირდება. აქ საშაურმე. ის რა, შენ მაგას კეთები გასულ. მეგობრებო, ახალი რაღაცა გახსნილი და არ ვიცოდი თუ იყო. ვაუ, მაგიდებით და რაღაცები წყობა. მეგობრებო, მგონი სხვაგან შევედი, ბოდიში. აქეთ არის შაურმა. აა, აქ არ ყოფილა მეგობრებო, შემთხვევით სხვაგან შევედი. ნიკოს შაურმა, გემრიელი. ვაუ. არის მისი გამოკეთილები. გამარჯობა. არის აქ ვინმე? უკაცრავად არ წახვედრე. მაგაზე ხარ ყურადღებას. მაგრამ მეგობრებო, პრობლემაა. მეგობრებო, აქენ მოვიდნენ და ოი, არ მისმის. რა გინდათ რა გნებავთ? აა მოიცა, აქეთ ფასები ხოა და ფასებს ვნახავ, კარგი? აი, ნახეთ. ესე იგი, დიდი ფრი 8 ლარი, წვენი 1 ლარი, შაურმა ფანტასთან ერთად 6 ლარი, შაურმა საშუალო 6 ლარი, შაურმა დიდი 15 ლარი, კარტოფილი ფრი პატარა 5 და 80 და დიდი ფრი 8 ლარი ღირს, ესე იგი. მე ავიღებ ახლა, ბატონო, გესმით? კი. ესე იგი, დიდი შაურმა მინდა და დიდი ფრი და ერთი კოკა-კოლა. აუ, რამდენი რაღაცა გინდათ? და რამდენი დამიჭირდება რომ მithვრად? მეგობრებო, რაღაც პრობლემა იყო და 4 მომენტით ბიჭო, ფული მომე. ახლავე. რაღაცა უქ იმის ფორმა რაღაც ვიატანეს ის. ეს წარათ მომეცი ჩემი კაცო თუ რამე აკეთე, მაგრამ რავი. ან დანი დაგჭირდე ხა ჩემი. ან დანას ხედავთ ბიჭო. აქ ეინებით ფული. ამ სადამ მიგდეთო მომეცი. აიღე. უი, მოგცემთ ახლავე. ერთი წუთი. ამ დანას ხედავ ხა ეგ. აგე 25 იყოს. ვაუ. ანუ თქვენ გინდათ მოვცე მოვცემდე ხა. არა, ორი კოკა-კოლა მომეცით, რადგან ერთი ლარის ერთად მოგვეცი. აა აქ დაჯდომა ხო შეიძლება? არა, წყალი ხო გინდოდა? აა წვენი. წვენი ხო. მაცა ის მითხარით რა? ხო, ისა ხორცის შაურმა მინდა. უკაცრავად ხორცის მეთქი. მოდიში მეგობრებო, ძოხის ხორცის. ოხ, ეს მე კლიენტია. ა ხორცი ხო? ხო არის ხო. ის მეთქი. ფული ხო ვაგეცით? ფული უნდა მოვიტარო. რამდენი ფულია? უკაცრავად რა შეიძლება? არა, ფულს ვათვალიერებდი. მაგიდანი დაჯავს ნუ და სად აჯდებით? აი აქ. მოგცემდი ხარ თქვენ აა რაღაცა დიახ, ორი კოკაკოლა გინდოდა თქვენ აა ესეც რამდენი ფრი გინდოდა? ერთი დიდი. ერთი დიდი. აა გადაყლაპეთ და ერთი შაურმა. არა, კარგია. შაურმას არ უბ რა ხდება? <laughs> მეგობრებო, დღეს რაღაც უცნაურობები ხდება. ახლა თქვენ შაურმა, კაი გაყვანე. შაურმა. მე რამე სხვა არ მინებებთ? მოვიფიქრებ. გაქვთ იმდენი ფული? კი. რაღაც მდიდარი მეგობრებო, ეს კოკაკოლა დავლიე და კიდე მინდა რაღაცა რა. უკაცრავად. აუ, ის ვინა ეს კლიენტი? ო გისმენ. ესე იგი, ორი დიდი ფრი მინდა. და ის მინდა, რა ქვია, წყალი მინდა ორი. და შაურმაც საშუალო პატარა შაურმა ერთი. მე მე ერთი სტაკი. ერთი სტაკი რატო ბატონო? ესე იგი, ორი რაღაცა ვერ კარკავ იქ რა ებსო. პატარა შაურმა 6 ლარი ღირს ბატონო. თქვენ უნდა გამოვთვალოთ თუ გვაქვთ წყალი თქვენ ფული რაღაცა ხო, მე გამოვთვლი აგერ. ა თუ გინდათ იმის გადახდა შეიძლება ბარათით? ხო. ბარათი არ მაქვს. აუ პატარა შაურმა 6 ლარი ღირს. წყალი 1 ლარი. ორი წყალი ეს არის მომე 30 ლარი. 30 რატო ეს 17. მერე კიდე რა შეგიკვეთეთ ფრი. ორი ცალი გინდოდა? პატარა ხო, პატარა ფრი არ გაქვთ? რა არ არის ბიჭო? პატარა ხო. პატარა ფრი ბიჭო. ა 6 ლარი ვთქვი უკვე. ეს შენი 12 ლარი პლუს 15 ლარი. 27. 27 და ესე იგი 30 რა. ო 30 ზუსტად. მომეცით ფული და გაგიკეთებთ. აბა შეკვეთა გამიმეორეთ, ანუ ორი ფრი გინდათ, ორი წყალი. აიღეთ, ჰუი, სად დავაგდე? უკაცრავად. და რაღაცნაირი ისა ხართ რა შემ დამიგდეთ. აიღეთ. ანუ და შეკვეთა გამიმეორეთ ერთ წუთი. ორი ფრი. ერთი პატარა შაურმა და ორი წყალი. კოკაკოლა არ მინდა წყალი. ამდენი წყლით არ გასკდეთ. არა. მოდით აქ სათვალო. კიდევ იგივე ადგილზე დგები? შკალად? კი. აა. რატო არ ჯდება? აქეთ ვჯდები. ახლა ორი კარტოფილი, ეს ორი წყალი და ერთი შაურმა. სა. ო წყალი გადაისხა ანუ მაინც. ამას მერე ხედავ რა მეგობრებო გზაში რა. გაათავაზა ყველაფერი ამ რაღაცა. კარგით, ნახვამდის და მადლობა დიდი. რაღაცა მე ყველაფერია დღეში მე გამითოვეთ. უკაცრავად კარი დაგიტოვეთ და დაკეტეთ რა მერე თქვენ. თქვენ ვერ დაკეტავთ მო? მინდა კლიენტია ჩემ. ხა ძალიან უცნაური იყო. მეგობრებო, კაი შაურმა არის რა და აღარ მინდა მეტი და აი ამ სოფელს ვაჩუქებ რაღაცას. სოფელო აგერ გამომართე შენ შაურმა, კარტოფილი და მეტი წყალი. მეგობრებო, ახლა ეგეთ მეგობრებო, მე შაურმის ისმის ხმა და წავედით სახლში. და ხვალ კიდე მივალ, მეგობრებო, უნდა გავაკოწრო ეგ შაურმი. სახლში მივდივარ, თქვენ წავიდეთ რა. ხო, დავიძინოთ. აა, ხუთის მერე ვიკეტებდით. წავიდეთ მეგობრებო სახლში. ესე ხო მეგობრებო, ვინც არ იცით ეგ მე შაურმე ჩემს ქვევით ცხოვრობს რა. მე აქ ვცხოვრობ მეორე სართულზე და ის პირველ სართულზე ცხოვრობს. აი აქ. რა მალე მოვიდი შენ. რა მალე გახდა ე ნახოთ. აქ რიგი წერია ჩემ რაღაც ადამიანს. აქ არავინ არ არის? ხო და მეგობრებო, მოდი ახლა დავიძინებ და ხვალ შეგვხვდებით რა. აი რა. და ზარი იყო. მეგობრებო, მეორე დღე გათენდა და მივდივარ ისევ საშაურმეში რა ძალიან მომეწონა ეგ შაურმა და უნდა მივიდე კიდევ. და მეგობრებო, შორს არა და აუ აქ რო არავინ არ არის. წავიდეთ მეგობრებო და აი ეს მანქანა ვიქირავოთ რა. მიგზაში მიხარ. აგერ არის. შევიდეთ საშაურმეში. აბა გავაღოთ კარები. გამარჯობათ! რა ხდება? გამარჯობა. აბა აქ შევიდეთ. მეგობრებო, რაღაც ძალიან. უინოა ჩემი როგორ ალო, გამარჯობა, ის გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა არის თქვენს? მე ის ვარ გუშინ გავიყავი და ბევრი რაღაც რო შევუკვეთე. აუ, კიდე ისა. და აქ გელოდებით და დროზე რომ მოხვიდეთ. თქვენ მე მგონი ჩემ ზეითა ხართ რო ცხოვრობთ, ეგ რა ხართ? ხო, თქვენ ზევით რო ვცხოვრობ, ეგ ვარ. ო, ჩემ ის ნაცმერელი ყოფილა იმე. კარგი, და დაგემშვიდობებით და მომაბრძანდით რა. დაგემშვიდობებითო. ტელეფონი გავუთიშე. მეგობრებო, ტელეფონი გავუთიშე და ეს რა ქვია. ოღ, ჩემ ეგრე წარმოდექი გინიდან არ მაცადეს. მოდის მეგობრებო. გადავხტი ღვებიდან. მეგობრებო, მგონი გაგიჟდა ეგ მე შაურმა. ო, გამანე. მოვედი გიჟი. გამარჯობა. კიდე ხა ბევრი რაღაცები გინდათ ხო თქვენ? კი. ო, შაურმა ამჯერად არ მინდა. მომეცით. აბა საშაურმაში რა გინდათ? <laughs> მომეცით ოთხი პატარა ფრი. და იყოს ერთი შაურმა პატარა და სამი წყალი რა. ამდენი საგეტევად. რა თქვენ გამოთვალეთ ჩემი აი ამ ამდენი ესე იგი, შევიკვეთე ორი პატარა ფრი და ეს არის თორ. ბიჭო! ოი! <laughs> მე მყარი ჩემო მეტო. ქათმის არ გინდათ თუ? მინდა კი. რა გინდათ წესრად მითხარი? აგერ დაგიწერთ. ესე იგი 12 არის ეს პატარა შავი მავრი ცალი. მერე აგერ თქვენ უკვე გაგემზადეთ. სამი წყალი 15 ლარი და პატარა ფრი. უკვე მომეცით? პატარა ფრი სად არის? პატარა ფრი? უი. მეგობრებო, შაურმა საშუალო არა, პატარა შაურმა მინდა. კაი იყოს საშუალო და ორი ცალი, ესე 18 ლარი. უნდა გავამზადო ეხლა. მერე ფრი ორი ცალი. ესე ჩემი. 30 და სამი წყალი 33 ლარი უნდა მირჩენდათ. უკაცრავ 10 ფულს გიხდით, სად ხართ? მათადე მოდი არ ხორცს ვაკეთებდი და. ინებეთ? 33. უ მე გავმდებდი ჩემი ამ ფულებს აქ ჩავდებ. უ რამდენიო? მეგობრებო, დღეს მთელი ფული უნდა დავხარჯო. ვაი, უკაცრავად სკამი გაგიტეხეთ შემთხვევით. ო რა შვები ჩემი? უი, აქ არა. ოპა, ჩავრთე ხორცი. უკაცრავად თქვენ რომელ საათამდე მუშაობთ? 7 საათამდე. 7-მდე? 9-ზე ვიწყებ და 7-მდე ვამთავრებ. ნიამ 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 წყალი მინდა. უკაცრავად ჩემი ხალისო სად წაიღეთ აქ? უკაცრავად წყლის წყალი მინდა. აა, ვუი, უკაცრავად. თქვენ ერთი წყალი მომეცით და მე ორი წყალი მინდოდა და ორი წყლის ფული გადაგიხადეთ. კაი. კაი, რად გინდა ამდენი წყალი ჩემი? ორია. სად გეტევათ ამდენი? არ გასკდეთ იმენა. გუშინდელი აღმართ. და რაღაც უნდა გაჩუქოთ კიდე, მოდით. სად ხარ? აგეთ. კიდე იქ დაჯექით? კი. და ეს უნდა გაჩუქოთ. თქვენს უკან არის. რა? ინვენტარში გაქვთ. ეი, აი ეს მოტეხე შემთხვევაში. აუ, მან უკვე გავიგე ხო. მეგობრებო, ჯერ ვჭამოთ, მოდი. დავამთავრე რა და დაგიბრუნდებით მალე. მერე ერთი წვენი. ერთი და უკაცრავად. ხო. შია. გისმენთ? ერთი აი, უკაცრავად რა შვებით? რა გამიგეთებია? დიახ, გაგნებავთ. უკაცრავად ეს მაუტეხე შემთხვევით უკვე. კამერას რატო ტეხობ? გაგნებავთ მითხარ. ერთი ჩაურმა მინდა, ორი ჩაურმა მინდა, ერთი ქართული, ერთი ყორის, ორი ფრი მინდა და ორი წვენი და მოვიდა რა. თქვენ გამოითვალეთ. თანხა თქვენ გამოითვალეთ. ესე იგი, ამას უნდა ორი. ფრი მითხარით უკაცრავად? კი. რამდენი? ორი პატარა. და ორი პატარა შაურმა. ორი, უი, ექვსი ცალი ავიღე. 37 მინდა რა, მოდით აქ. და შაურმა. აგერ მაგეთი ფული. ერთი და ესე იგი, შაურმა მითხარით ორი. ამაცი და ჩემს ეკვეთ აი ხო მაგეთი ფული. ახლავე. აი ესე. აუ იქ წავა რა აი მე გავსინჯო რა მარტო. წვენი ორი მინდა. და მეტი არაფერი. ახლავე მოგიტანთ შეკვეთას. აუ, ძმა რა შორს დამჯდა რა არის. უკაცრავად ასე შორს რატო დაჯექით? ფანჯართან მინდორე რა მაგარ ფანჯარა. ესე იგი, აგერ თქვენი. უი, ერთი შაურმა მოიცა. რა მაგარი მაგიდა მაგიდა ზუზი ვარ. ესე იგი, თქვენ გინდოდათ ერთი ქათმის შაურმა და ერთი ღორის შაურმა, ასევე ორი წვენი და ორი ფრი. და ერთი აქცია გვაქვს რა. აი ეს რა მაგარია. აი ეს ჩვენ ყიდვას მეორე მაძის ხო? ხო, კი, აგერ, ქათმის შაურმა. ა მომეცი ჩემი რა მაგარ ფაზაკდებაში მოვა. უკაცრავად აქ წვენს ნუძევთ, აიღეთ უკაცრავად. წვენი აიღეთ აქ. ვაიმე. უკაცრავად რა შვებით? ძალიან ბევრი მომივიდა რა. თუ გინდათ ალკოჰოლიც გვაქვს. არ მინდა რა. აქედან გავალ რა. უკაცრავად რა ძალიან პახმენაზე ვარ მე მგონი არ წადით. ვა, ვა, რაღაცას მივიტანე. მეგობრებო, ვიღაც გიჟი კლიენტი იყო. ვაიმე, სხვაგან. უკაცრავად რა შვებით, უკან გავიდე ერთ წამი. ვაუ! ბატონო. მეჯახე. აქედაა თქვენი მანქანა. ვა, აგერ ყოფილა. უკაცრავად თქვენ ჩემი მეზობელი არ ხართ? რაღაც არ მეცნობით? პირველ სართულს, მეორე სართულზე ვცხოვრობ. არ ვიცი, ძალიან პახმალიაზე. ეხლაც ვერ მიცანით? ვახ, ჩემო მაგარია. ვაფშე ვერ გიცანით. ვერა? ამით გიცანით მე. ო! რა, მოი, ტანსაცმელი მაცვიეთ, მაგიტო ვერ მიცანით. ახლაც ვერ მიცანით? ახლაც ვერ მიცანით? ხო და ვერ მცნობთ. რაღაც ვერ გცნობ და აი ამით კი გცნობ, უღრე. რა შვებით? ვაიმე, მეგობრებო. უღრე ხელზე რა დაუმართე ჩემი. მეგობრებო. წავედი მე მოვხიე. მოდი აქ. მოდით აქ. ვერ დამეწევი. მოდით აქ. მეგობრებო, გაიქცა ის ვინც და და პოლიციაში უნდა დავრეკო. პოლიცია ხართ? უკაცრავად უკაცრავად ვიღაცამ დამჭრა თუ შეიძლება მოდით ჩემთან საშაურმეში და რო გითხრათ. მოვა ახლა მეგობრებო პოლიცია. მეგობრებო, მე მანამდე საშაურმეში შევალ და რაღაც დავიღალე დამჭრა, მან ცუდად ვარ რა. აქ მოხდა ხო მე მგონი ეს დაჭრა. ეს მანქანა რა არის აქ რო აყენია? აი გადაპარკინგება არ უნდა. ეს რა არის აქ რატო აყენია მანქანა? მგონი პოლიცია მოვიდა. მოვედი. უკაცრავად. ეს ხელზე რა გჭირდა? გაშვება რო გაქვს? დამჭრეს. ერთმა ადამიანმა დამჭრა და თუ შეიძლება რომ დაიჭიროთ. აი დაგიჭირთ, მაგრამ იმდენ ხანი სამატყობს მე წამოხიდ. კარგით. დამიჯექეთ მე. მუი უკაცრავად საჭეს უნდა დაჯექით მიტყვი. სად დაჯექით? ვაფშე თქვენ კარი მოიწით? დაჯექით. გვერდზე დაგიდე. ახლა. მუშაობს სამწუხარო. გადადით აგერ არის. წამოდი დაფეთო. სადღაც წარწირდა ო. ო. წადით. მეც მე სადღაც აქ უნდა იყოს ეს. რამდენი ოთახია აქ რა ხდება ვეღარ გავიგე. აქეთ ხო არ არის უკაცრავად? აქეთ არის? კი არის ამ წითელ იმაზე დაწექით. აი ეხლა უცებ ექიმი მაგხედავთ. ვახ, მოვედი ჩემ. მეგობრებო, ექიმი ხართ? პაციენტ რა გჭირს? დამჭრეს. ეს ხელზე რა არის ამ ხელ გაშლება რო გაქვთ? დამჭრეს. აუ ეს რა არის შე? ხა თვალი უნდა ხუჭოთ ახლა მძიმე ოპერაციას გაკეთებთ. ერთი წამი. დაწექით. ვეცდები. ოპა. უკაცრავად რატო ადექით? არა, დავწექი. ასეთი პოზა არ გინდა. მომხედავთ? მეგობრებო, აქ არც სასუფთავი წევ ისე. უკაცრავად რა შვებით? მორჩა. ხელი აი ისეთი მძიმე იყო რომ ვერ გადავარჩინე და სამწუხაროდ ერთი ხელი გექნებათ. რა? რატო? რატო? ძალიან მძიმე დამჭრა და ერთია ყველ გაშავებული ქონდა და ახლა გიფსი გადებთ შავი. კაი, წავალ მე, კარგით? კაი. აუ რა მძიმე. უკაცრავად პოლიცია. ალო. ალო, პოლიცია. პოლიცია, უკაცრავად. ალო. ესე იგი, ახლა ხელი მომაჭრეს დაჭრის გამო ხო დაიჭიროთ და მომიყვანოთ. სად ხარ ბო? საშაო. მე წინ გადის, მოდით აქ. აგერ, აგერ ვარ. მე ვარ, მე ის ვარ, რომელიც აგერ ხელი მომაჭრეს. აუ, ეს რა არის? რაღაც რას მიზავთ? რაღაცნაირად ვიმუშავებ. სად არის ქუდი? არ ვიცი აქ ეს აქ მანქანა რატო აყენია აქ არ შეიძლება ესე და მარშრუტკა ყავდა იმას. ეს კი არა, ესე არ შეიძლება. ჩემი არ ამ ვილიჯერები აქ რა არ ვიცი, სადაც ხო, აქ წადით წინ. წინ, აი, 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 ეს ხო, ესაა მაგის მარშრუტკა. სად ზის? არ ზის. აუ, გაიქცა ხო შენ? მგონი თუ არ ვცდები, ჩემი მეზობელია, წამოდით მაგის სახლს გაჩვენებთ. მეგობრებო, პოლიცია წავიდა და უფლება მომცა, რომ რაც მინდა ის მიქნა და ახლა უნდა მივიდე და უნდა მოვკლა. მეგობრებო, ჩემი მეზობელია და ჩემმა მეზობელმა ასე როგორ გამიმეტა. აგერ მეგობრებო, აგერ ჩანს. აგერ არის მეგობრებო. სადაც დაკეტილია იქ არის. შენ მოდი აქ. თქვენ ვინ ხართ? უკაცრავად თქვენ ვინ ხართ? მეგობრებო. ო, რა ნაკლებად მოიცილე? მოდი აქ. ეს ბარათი და ოღონდ ყველაფერი დამშალია. მოდი აქ. ო, ვაცალე ყველაფერი, წავედი აქ. მოდი აქ. თქვენ მოვიდა, თქვენ ვინ ბრძანდებით, რა გინდა? ხმალი დააკლე, ხმალი დააკლე. არ დავაგდე. პოლიციაში დავრეკავ. არ დავაგდე. პოლიციაში დავრეკავ. აი, ოახ. გააგდე ხმალი, მომეცი. ეს რატო გააკეთე? თქვენ სიკვდილს იმსახურებთ, დამთავრდა, წავედი. მეგობრებო, მოვკალი ეგ ტიპი და წავალ ახლა ჩემ საშაურმეში. აქ მანქანას იქირავებ. მოვედი მეგობრებო საშაურმეში და აი აქ. ახ. მეგობრებო, არ ვიცი კლიენტი მოვა თუ არა, ცუდად ვარ. ძალიან. ეს ვისი მანქანა უნდა ყოლწო? ამით რაღაც აქ საშაურმეები არის. ეს მანქანებს ეხლა წავიტან თავის ადგილზე. ვინ გიჟნავთ დაყრელა მანქანებს? მეგობრებო, ცოტა ხანი ჰაერზე გავალგარეთ. თორე ცუდად ვარ. ყანე ჩართული მაგრამ არ მშველის, მეგობრებო, ძალიან ცუდად დამჭირს და აი აქ ვიქნები. უკაცრავად თქვენ ეს ხელზე რა გჭირთ? აი რამოდენიმე სოხმოლია ე? არა, თქვენ არა. ანუ ხმალი მანქანა რა არის აქ? ჩემი მანქანაა. ნუ არა, მგონი. იცით რა არის? ერთი ქურდი იყო და ეს ხმალი ეჭირა და დამჭრა და ხელი მომაჭრეს მაგის გამო და მერე როგორ მუშაობთ რა ქვია სამსახურში? მერე მივედი და იმას ვქენი რა ქვია. ხმალი წავართო და მოვკალე, მაგრამ ცუდად არ მაინც და სხვა გზა არ მაქვს აბა დამხმარე არ მყავს და მე ვმუშაობ. მობრძანდით საშაურმეში. ვა, რა მაგარ შაურმა? იქიდან მომდით და მე აქ დაგვხვდებით. რა გნებავთ, აბა მითხარით? არა, მე მგონი თქვენ ბევრს ვერ გააკეთებთ და ერთი შაურმა და ერთი ფრი მინდა. კი ბატონო. რამდენი იქნება? არა, ერთი წამი, ერთი წამით, ერთ წამით. ერთი შაურმა და ერთი ფრი, ხო? ხო. ერთი შაურმა და ერთი ფრი. ვინ მიტყობს? ჰა? და რამე გინდოდათ? მობრძანდით, თქვენი შეკვეთა მზად არის. ანუ მე მოგიტანთ, იყავრით. სად ხართ? აგერ ვარ. ბატონო, სად ხართ? აგერ ვარ. გამოდით აქეთ. აქ არ შეიძლება. აქეთ ეს შემთხვევით რაღაც მაკრატელი ნახე აქ. აი აქ უნდა დაჯდეთ სადაც გინდათ. ეს ერთი რა ხუთის მომიტანეთ რა ლიქიორი. უკვე რა მომეცი და ჩემს ესე იგი, ეს თქვენი ქათმის შაურმა, ეს თქვენი კარტოფილი ფრი და ესეც თქვენი ხუთი ლიქიორი. და რადგან ასეთ კეთილი ბრძანდებით, მე მინდა საჩუქარი გადმოგცეთ და აი ეს ფული ჩემგან. უახ, მაგარი. და ეგ საჭმელებიც უფასოდ. ვაუ, მადლობა. ასე მოკაცრად მოდით აქ რაღაც უნდა ეს არ მიჭამია რა, რადგან ხელი გვაქვს მოჭრილი, არ გიკამ ეს არ მქონდეთ, არ მინდა მე. კარგად წავედით ახლა. კარგით. მეგობრებო, იცით რას ვფიქრობ? აი აქ ცოტა ფული მაქვს რა, დიდი ხანია ვმუშაობ და სხვა რამე ხო არ გაქვს, მე საშაურმეც ხელი მამაჭრეს და ვერ ვმუშაობ და ან ვინმე ხო არა, ყვანა არა, რამე პატარა რო გავხსნა. აა რა მოვიფიქრებთ მეგობრებო. მაცადები. მეგობრებო, აქ ფიქრობ ამ ფიქრი დაღამდა და ესენი არ იჭამენ და დავაბრინებ რა. ესენი ჩავდოთ, ეს შაურმაც ჩავდოთ, ეს ლიქიორიც ჩავდოთ, ეს ჭენიც ჩავდოთ, მაკრატელიც ჩავდოთ, ეს დანა. ხო და მეგობრებო, რო ვფიქრობდი რომ ფული მაქვს და რამე ხო არ გავხსნა, ხო? ჯერჯერობით ვერაფერი მოვიფიქრე და აქ დავაბრინებ ამ ფულს და წავალ რა სახლში, დაღამდა უკვე და დავკეტავ მაღაზიას. წავალ რა მეგობრებო რა. ანუ აქ რატო დგას მანქანა, რა ხდება? ვაიმე! ეს ვინაა? ვა, მიშველე. რა გჭირთ ბატონო? ვა. ვახ. უკაცრავად რა გჭირთ? პატარა ვარ შე. ისა რა ქვია, რამენაირად წამო აქეთ მანქანაში ჩაჯექით და წაგიყვანთ. ვა. მანქანაში ჩაჯექით. ვაბჟდე მე. დაჯექით მანქანაში. ვყავდექი, ვახ, ჩემი. წავედით ახლა, ჩემ სახლში წაგიყვანთ და მერე მოგივლეთ. უი მეგობრებო, გზაში მი ახლა მივდივართ, აი აქ და აქ მოდით რა, სახლში ვერ წაგიყვანთ და მოდით აქ და მეგობრებო, მოკლედ აი აქ დავასრულოთ ვიდეო და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში..